Ეთერში ახალი სამზედაო ცხოვრებაში მიმდინარე მოვლენები ერაყში ტერაქტების სერი გრძელდება. ბაღდადში ხალხმრავალ უბანში ერთდროულად ორი ბომბი აფეთქდა. ტერაქტის შედეგად დაიღუპა 11 და მძიმე დაიჭრა 7 ადამიანი. დაღუპულთა შორის ქალები და ბავშვები არიან. ბოლო სამტვერეში ტერორისტების თავდასხმებს ერაყში 200-მდე მშვიდობიანი მოქალაქე ამსხვერპლა. მომხდარზე პასუხისმგებლობა ალ-ქაიდამ აიღო. Сирияში მიამბოხები პროსამთავრობო ტელევიზიას დაესხნენ თავ შეერეღებული პირები ტელეკომპანია ალიხიბეაში შეიჭრნენ და სამი თანამშრომელი მოკლეს. შემდეგ კი საინფორმაციო სამსახურის სტუდია დანაღმეს და ააფეთქეს. ოპოზიციის განცხადებით ტელეკომპანია მთავრობის პროპაგანდას ეწეოდა და დეზინფორმაციას ავრცელებდა. ნამდვილი სასაკლაო მოაწყო, ჟურნალისტები და ტელევიზიის თანამშრომლები დახოცეს, რაც მოხდა საშინელებაა. ეგვიპტის პრეზიდენტობის ყოფილი კანდიდატის აჰმედ შაფიტის წინააღმდეგ კორუფციის ბრალდებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. საქმე ეხება 2002-დან 2011-მდე პერიოდს, როდესაც მას ეგვიპტის სამოქალაქო ავიაციის მინისტრის თანამდებობა ეკავა. 2011 წელს კი ჰოსნი მუბარაკმა აჰმედ შაფიტი პრემიერ-მინისტრად დანიშნა. ექს-პრემიერი ამჟამად ეგვიპტეში არ იმყოფება. საპრეზიდენტო არჩევნებში დამარცხების შემდეგ შაფიტი ქვეყნიდან გაიქცა. თავდასხმა Microsoft-ის ოფისი ათენის შემოგარენში ბოროტმოქმედებმა დილის 4 საათზე ბენზინის ტრანსტრაბით და გაზის ბალონებით დატვირთული ფურგონის ტიპის ავტომობილი ჯერ შენობაში აჯახეს, შემდეგ კი ცეცხლი წაუდგინეს. თავდასხმის შედეგად მთლიანად დაიწო Microsoft-ის პირველი სართული. თავდასხმის დროს შენობაში კომპანიის დაცვის სამსახურის თანამშრომლები იმყოფებოდნენ. ინციდენტის შედეგად არავინ დაშავებულა. გამოძიების წინასწარი ინფორმაცია თავდასხმა სამმა შეიარაღებულმა პირმა განახორციელა. დანაშაულის მოტივი ამ დრომდე უცნობია. ფლორიდის შტატში საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული წყალდიდობა ტროპიკულმა შტორმმა დებიმ გამოიწვია. დატბორილია საცხოვრებელი სახლები და გზების ტიჩის ზონიდან 20,000-მდე ადამიანის ევაკუაცია მიმდინარეობს. სამაშველო სამუშაოებში სამხედროებით ჩაერთმენ. ფლორიდის ცენტრალურ და ჩრდილოეთ ნაწილში 29,000 ადამიანი ელექტროენერგიის გარეშეა. ქარი სიჩქარე საათში 55 კილომეტრს აღწევს. მეტეოროლოგიური პროგნოზით ციკლონი ორ დღეში ჯორჯიის შტატის სამხრეთ-აღმოსავლეთს მიუახლოვდება. არქეოლოგებმა ბრიტანეთის კუნძულ ჯერსიზე გიგანტურ საცავს მიერნეს, სადაც 50,000-ზე მეტი ანტიკური მონეტა აღმოჩნდა. მეცნიერების ვარაუდით, განძი კუნძულ ჯერსიზე იულიუს კეისრის თავდასხმის დროს გადამალეს. თითო მონეტის ფასი 200 ფუნტი სტერლინგია, საერთო ღირებულება კი რამდენიმე მილიონს აჭარბებს. მიწის გათხრის დროს ნიჩაბი მძიმე საგანს მოხვდა, ყუთი გადავატრიალეთ და მონეტები ჩხრიალისმა გავიგონეთ. მონეტები რკინის ეპოქას მიეკუთვნება. საოცარი შეგრძნებაა, როცა ასეთ განს პოულობ.